თავი მერვე. იზრუნეთ ყველა იმ ცნების შესასრულებლად, რომლებიც დღეს გიანდერძეთ, რომ ცოცხლები დარჩეთ, გამრავლდეთ, წახვიდეთ და დაიმკვიდროთ ქვეყანა, რომელიც თქვენს მამაპაპას აღუთქვი. გახსოვდეს მთელი ეს გზა, რომლითაც მოჰყავდი ეს 40 წელი უფალს, შენს ღმერთს, უდაბნოში რომ მოეთვინიერებინე, გამოეცადე, რომ სცოდნო და რა გიდევს გულში, დაიცავდი თუ არა მის მცნებებს. გათვინიერებდა, გამშევდა და გაჭმევდა მანანას, რომელიც არ იცოდი არ შენ და არც შენმა მამაპაპამ, რათა მიმხვდარიყავი, რომ მხოლოდ პურით არ ცოცხლობს კაცი, არამედ უფლის პირიდან გამომავალი ყოველი სიტყვით ცოცხლობს კაცი. აგერ 40 წელია, რაც შესამოსელი არ დაგძველებია ტანზე და ფეხები არ დაგსივებია. შეიგნე, როგორც კაცი წვრთნის თავის შვილს, ასევე უფალი შენი ღმერთია შენი გამწვრთნელი. შეასრულე უფლის შენი ღმერთის მცნებები, იარე მის გზებზე და მისი გეშინოდეს. რადგან უფალს შენს ღმერთს მიყავხარ მადლიან ქვეყანაში, ნაკადულთა და წყაროთა ქვეყანაში, სადაც ნიაღვრები მოედინებიან მთად და ბარად, ხორბლისა და ქერის, ყურძნისა და ლეღვის და ბროწეულის ქვეყანაში, ზეთისხილისა და თაფლის ქვეყანაში. ქვეყანაში, სადაც არ მოგაკლდება საჭმელი პური და არაფერი გაგიჭირდება. ქვეყანაში, რომელსაც რკინა აქვს ქვება და რომლის მთებიდანაც რვალს გამოკვეთავ. შეჭამ და გაძღები და დალოცავ უფალს შენს ღმერთს იმ მადლიანი მიწისათვის, რომელიც მოგცა. ფრთხილად იყავი, არ დაგავიწყდეს უფალი შენი ღმერთი და მისი მცნებები, სამართალი და წესი, რასაც მე გიანდერძებთ დღეს. რომ როცა შეჭამ და გაძღები, კარგ სახლებს აიშენებ და დაბინავდები, გაგიმრავლდება ცხვარ-ძროხა, უხვად გექნება ოქრო-ვერცხლი და ყოველი საქონელი, არ გამედიდურდე და არ დაგავიწყდეს უფალი შენი ღმერთი, ეგვიპტის ქვეყნიდან, მონობის სახლიდან შენი გამომყვანი, რომელმაც გამოგატარა დიდი და საშინელი უდაბნო, უნასთა, ჯოჯოთა და მორიელთა ბუდე, ხრიოკები, სადაც წყალი არ არის, მან კი სალი კლდიდან გადმოადინა წყალი. კვებავდა უდაბნოში მანანით, რაც არ იცოდა თქვენმა მამაპაპამ, რომ მოეთვინიერებინე. გამოეცადე შენივე სიკეთისათვის სამომავლოდ, რომ არ გეთქვა გულში, ჩემმა ძალამ და მკლავის ღონემ შემძინაო ეს დოვლათი. გახსოვდეს უფალი შენი ღმერთი, რადგან ის გაძლევს სიმდიდრის შეძენის ძალას, რომ დღევანდელივით შეასრულოს აღთქმა, რომელიც ფიცით დაუდო შენს მამაპაპას. თუ დაივიწყებ უფალს შენს ღმერთს, თუ გაჰყვები უცხო ღმერთებს, თუ შეუდგები მათ სამსახურს და თაყვანისცემას, ცასა და მიწას ვიმოწმებ თქვენს წინაშე, რომ არ აგცდებათ გადაშენება იმ ხალხებივით, რომლებიც გადააშენა უფალმა თქვენს თვალწინ. თქვენც გადაშენდებით იმის გამო, რომ არ შეისმენთ უფლის, თქვენი ღმერთის სიტყვას.